ასე ბატონ ზურაბ ჯაფარიძე გახლა ჩვენის თუმარი ფილტვების ანთება ქონდა წინაგვირას და 10 ჯერ მაიცა მაგ დარეკილი თქვენს პრესენტად ჩემო ზურაბ და ძალიან კარგი არა სწორედ დღეს მოხვედი და სწორედ ეხლა როდესაც აი რაღაცა უცნაური ტალღა წამოვიდა პიარის რაცა ის არის არ ვიცი ალბათ შემადგენელი რომ ერთმანეთს აბრალებენ კონტრრევოლუციას რაღაცას ისულელე ფაზაში ვარ და მართა მაინტერესებს ახლა ვალერიმ სულ დამზაფრა ამათავს სასრეზე ხელი უჭირავთო კარგავენ ძალაუფლებას და შეიძლება გაისროლონო გაგახსენებ რა 2007 წლის 7 ნოემბერს მართა არავინ არ ელოდა მაში რომ ძალას იხმარდა სააკაშვილი. იხმარა და მე ყოველ თავის თავს დავნოდა ქართულ დემოკრატიას. შენი აზრით აი რა ფაზაშია დღეს საბჭოთა საქართველო? აა მე ბევრ რაღაცაში დავეთანხმები მაგრამ ვალერის რეალურად მართლა არის ეგეთი. უბრალოდ არ ვეთანხმები იმ ნაწილში რომ ა შევა ხელისუფლება წავიდეს ეგეთ ძალადობაზე და მაგნაწილში თქვენ გეთახეთ. მეც გქონდა ძალადობაზე ვერ გარისკავენ და ვერ წავლენ. და მათ შორის არეყოლება. ხო, მათ შორის გქონია რომ კი, ანუ არეყოლებათ ხარდაჭერები, მე მგონი რომ იქნება მაგათი დასასრულის დასაწყისი და მათ შორის ალბათ საუბარი არ წავლენ მაგაზე, იმიტომ რომ განსხვავებით წინა ხელისუფლებისგან დიდ აქცენტს აკეთებენ მაინც ფინანსურ რესურსებზე, რომელიც აქვს პირადად ივანიშვილს. ამიტომ უფრო მგონია რომ მიუხედავად იმისა რომ ეგრევე მართლა ესეა რომ 600-600 ხმის წინააღმდეგ იყო პირველი ტურის შემდეგ უფრო ალბათ ოცნება და ივანიშვილი ეცდებია რომ ფული ჩაასხან და ეს 600-ი რამდენად თავის 600-ს ფულით გაზარდონ და არა თქვა ძალადობი. ხო, ჯერჯერობით თქოშა ჟასჩანს მაგის სცენარიან წასული, იმიტომ რომ რასაც უყურებთ ახლა არსად რაღაცა კონკრეტული ძალადობის ფაქტები და მსგავსი არა, შეიძლება სტანდარტულად როგორც აკეთებენ ხოლმე ადმინისტრაციულ რესურსს იყენებენ, ანუ საჯარო სექტორში დასაქმებული ხალხი, მათი ოჯახის წევრები, ნათესავი, მათი მობილიზაცია ხდება, თან თვითონ კანდიდატი გადამალული ყავთ, იმიტომ როგორც ჩათვალეს რომ ზურაბიშვილის გამოჩენა. ერთადერთ წორს აკეთებენ. ხო, მეც გგონი რომ მაგას წორს აკეთებენ. ერთადერთ წორს მაგას აკეთებენ და თვითონ არიან გაშლილი რეგიონებში და როგორც ჩანს ფულზე აქვთ მაინც აქცენტი რომ დამატებითი ფულით და დამატებითი ფულით ეცდებიან თავიანთი ელექტორატი უფრო გაზარდონ და პლუს ამ რაღაცა შავი პიარით ოპოზიციის ელექტორატი მორალურად გატეხონ და შეამცირონ მათი რაოდენობა. ეს გონია რომ არის მათი სტრატეგია, რამდენად იმუშავებს ეგ საკეთ თემა, თუმცა ის რეალობა, რაზეც ბატონ ვალერი საუბრობდა რომ აჩვენების შემდეგ სხვაობა მაინც პატარა შეიძლება იყოს, ნებისმიერ შემთხვევაში ამ ძალიან ახლოს იქნება პირველი ტურის შედეგებთან და ამის გამო ოპოზიციური ფლანგი ეცდება რომ რაღაც არის ვადამდელი არჩევნები მოითხოვოს ან რაღაცა მსგავსი და ქუჩაზე აქციები დაგეგმოს და რაღაცა მსგავსი. ხო, ეს გონია რომ მოსალოდნელი სცენარია, თუმცა ამ შემთხვევაში მეც ვეთანხმება ტოვალეს რომ ეს ჩვენი დემოკრატიის ნაწილი არის და კი, რატო არ? მაგის უფლება არსებობს და ცხადია უფლების რეალიზებას ადამიანები შეიძლება. ერთი დეტალი მინდა გითხრა ზურაბ, არის მართა წნებაგული რომ რამდენი ხანია არ მინახი ხარ და აგერ იაგო ნახე და ვიცი რა არის, ჩემმა შვილიშვილმა შენ მოგსახმა. და რა არის? თემაზე მარა ქვია, კურსმა მოგსა თურმე ხმა. და 84000 სტუდენტია თუ არ ვსდები თბილისში. 36000 ეხლა მე ახლა მეც ნუ ესე თქვა ზოგად გამოკითხვებს ვაწარმოებ და თუკი ახალგაზრდობა მოვიდა არჩევნებზე, ზირთაჩი შენს იმას კანდიდატურა დაუჭირეს ხარი. ეს ფენა იცი, მომავლის ფენა არის, აი მომავალი ვინც არის სტუდენტობა და მართა რაღაც საოცრება მოხდა რომ ამდენი სტუდენტი მივიდა არჩევნებზე. მე მართა ვერ წარმოვიდგენდი რომ ჩემი შვილიშვილი წავიდა არჩევნებზე. არ შეიძლება თუ 18 წლის გახდა. მე რატო გას მეკონა სუჯერ თინეიჯერი და ყველა მთელმა კურსმა მივეცითო გირსავდა. რა არისი? ალბათ უნდა დაფიქრდნენ ეს ხელისუფალნი. სტუდენტობა ძალიან დიდი ძალა არის. და სტუდენტობა ვერ მოითმეს. ჩემი თავის ხალხი ვერ მოითმეს ალადობას და რეალობა სხვა არის და სხვათა შორის ყარონეს ფულები რა ჩაყარონ, ჩაუშვან მთელ სამეგრელოში ეგეთი განწყობა რომ უშვებენ ფულებს. ჩაყარონ. ხალხი იხერებს, მაგრამ მე ვფიქრობ რომ ხალხი მაინც არ იგუებს იმას, რაც მიუღებელია ნორმალური ადამიანისათვის. შენი აზრი მაინტერესებს, აი შენ ალბათ ალეგოსკოპურად იცნობ მთელი საქართველოს მოსახლეობის განწყობას. მიიღებენ ძალადობას? არა, არ მიიღებს საზოგადოებას. მე მაინც მაგნაწილში თქვენსკენ ვიხრები და მგონია რომ ვერ გაბედავენ ძალადობას. მესმის არგუმენტები რომელიც მოიყვანეს რომ ძალაუფლების დაკარგვა არავის არ უყვარს, ზოგადად ამ ქვეყანაში ტრადიცია ეგეთ რომ ძალაუფლების დაკარგვისკენ რომ მიდიან, ხელისუფლების ქცევა რადიკალურად იცვლება ხოლმე და სხვანაირი სახით წარმოჩინდებიან ხოლმე, მაგრამ გონია რომ რაღაც თვალსაზრისით მან წინ ვარ წასული და ამ შემთხვევაში ხო, მეც ვერ წარმომიდგენია რომ ძალადობაზე წავიდა. ძალადობაზე წასვლა იქნება დასამარება და ამ შემთხვევაში თუ ეხა შანსი აქვს რომ ხელისუფლება ნელ-ნელა ან დანაწილდეს, გადანაწილდეს, ხო არა, აუცილებელი მაინც ამას გაქრეს საერთოდ პოლიტიკური ველიდან შევა უცნობად დარჩეს მათ შორის ეხა ამ ხელა ფინანსური რესურსის მქონე პოლიტიკური ძალა რომელიც უკან ივანიშვილი დგას,
ხო, რავი, პრობლემა არ ექნება, რომ პოლიტიკურ გუნდებზე გადარჩნენ და არსებობა გააგრძელონ, მათ შორის ავისი თუ ესე მოხდა ოპოზიციაში გადავიდნენ და შემდეგ, მარა ის რო ეხა ძალადობაზე წავიდნენ ხელისუფლება არ დათმო, მგონია რომ ანუ ვეღარ გადარჩებიან მაშინ ჩემიანზე საერთოდ. ანუ დასასრული იქნება მათი. კი, ახალგაზრდა საერთოდ შეხება, კი, მართლა ეგრე მოხდა, რომ ჩვენ ამაჩნებდამდე შევძელით, რომ გირჩი ალბათ ერთ-ერთი პოლიტიკური ძალა იყო, რომელმაც რაღაცა იმედი გაუჩინა ახალგაზრდებს და დაარწმუნა ისინი, რომ პოლიტიკა არ არის ისეთი რაღაცა ერთფეროვანი და ტრაფარეტული, როგორც ისინი უყურებენ და როგორც მათ არ მოწონთ. და მათ შორის პოლიტიკოსებს და პოლიტიკური პარტიებს არ არიან, მაინცდამაინც არ არის აუცილებელი, ვიღებენ ყველა რაღაც ერთმანეთის გავსი, როგორც არის. და გირჩი მაგ შემთხვევაში სულაც სხვანაირად პოზიციონირებდა და ამან ახალგაზრდებში მართლა გააჩინა გარკვეული იმედი და რაღაცა ეს ნიჰილიზმი გაუქრო მათ და კი ბევრი და ბევრი ახალგაზრდა არჩევნებზე მივიდა სწორედ მაგის გამო. თუმცა ბევრი მათ შორის თქვენ სტუდენტების რაოდენობა ბევრი ახალგაზრდა რომელიც თბილისში სწავლობენ ფიზიკურად ვერ შეძლებს წასულიყო რეგიონებში სადაც ისინი რეგისტრირებულია. ამის გამო ჩვენ ბევრი ხმები დავკარგეთ. ნუ სამწუხაროდ ჩვენ ახლა მაგის ფინანსური რესურსი არ ქონდა რომ ტრანსპორტირება უზრუნველყო და რაღაცა მსგავსი, მაგრამ გონია რომ მომავალში შემდეგი არჩევნებისთვის კიდე უფრო მეტი მოტივაცია ექნება ამ ახალგაზრდა და მათ შორის მათ დაემატება კიდე ბევრი ახალგაზრდა რომელიც დღეს არის დაამთავრებელ კლასებში და ხო, ამიტომ 20-20-ის კიდე უფრო კარგი შედეგი იქნება დარწმუნებული. აი, სამართლებრივ თემას დამივადეთ, ზურაბ. მე გირჩევდი, რომ გირჩევდი რა, პრინციპი შენც უნდა იმუშაო, ამხრივ მეც ვიმუშავ და თემას საზოგადოება უნდა ვიმუშაოთ ერთზე და მთავარზე. ბინადრობის საბუთი უნდა გქონდეს ყველა სტუდენტს, ვინც რაიონებიდან არის ჩამოსული. გააკვიეთ ეს, არ არის ძნელი, სადაც ნაკირებშია დაახლოებით ჩამოსულთ 80%. უფლება გაქვს, სადაც ხართ, სადაც ღამეს ათენებთ. მის იმაში ბინადრობის დოკუმენტი შეიქმნათ, რომ დროებით ხართ აქ და აიღებთ მერე პირადობას, რომ არჩევნებში მიიღებთ აქ მონაწილეობას. აგერ ერთ წელიწადში არჩევნები მოგადგება და მოაგვარეთ ეს, მე ახალგაზრდობას მიმართა, ვინც სწავლობს აქ. და არ შემიძლია ზურაბ არ კითხო, ახლა პრინციპში კარგი გარღვევა 31000 ხმა და ეს ერთად თბილისშია აღებული. კი. აი რა არის ეს ფაქტორი ხარ, ამოდი ახლა რეალისტები ვიყო და ტენდენცია არის ამ მესამე ზალაზე, ახლა ვისაც არ ეზერება, ყველა ლაპარაკობს რომ მესამე ზალა ჩვენ და ჩვენ. მე სკეპტიკურად უყურებ ამ მესამე ზალის ინსტიტუტის გამოჩენას. ან დაკრისტალდება დაუშვა. ნუ არის ახლა მე ფიქრობ რომ თუკი ქართული ოცნება დაიშლება, ასეთ ხარიზმატული პიროვნება იქ არა, ყველა კონფორმისტები ისენი აი პარტიას ვერ შეინარჩუნებენ. და იდეა რა ქვაც თავად. ამ ვიზიაშემოვანი გაერთიანებული გაუგებარია. აი პრინციპში ალბათ აი კონგლომერატივით უნდა შეიქმნას, ან და დაუშვათ ყველა ერთად შევატა, მე თავიანთი პოლიტიკური მწავსის მიხედვით დაჯგუფებენ. მრავალპარტიული კანტორა უნდა იყოს მომავალი პარლამენტი. კი, მაჟორიტარული არის გასაუქმებელი მაგისთვის და მათ შორის ბარიერი არის გასაუქმებელი. რომ მოიტანა გაუქმდება, ესეც გაუქმდება, ისიც. აი, შენ მზად ხარ და შენი პარტია, შენი ესე ვთქვა, ეს 36000 ენერგიული ახალგაზრდების პოლიტიკური სიმძიმით მიაღწიო ამას, რომ აი დაარწმუნა რა, ფაქტია შენ და ყველა უნდა ვარწმუნოთ ერთმანეთი, რომ მრავალპარტიული, კიდე კოალიციური დაარქი და რაც კიდე, რომ მრავალპარტიული იყოს პარლამენტი. კი, რა თქმა უნდა, და მე ჩვენ არ 2020 წლისთვის ჩვენ დარწმუნებული რომ გიჩი გაცილებით მეტი იქნება, ვიდრე 16000, ბევრად მეტი იქნება. პრეტენზია გვაქვს იმაზე, რომ არ უბრალოდ კარგი შედეგი დავდოთ, არამედ ვიბრძოლოთ გამარჯვების შემდეგ არჩევნებში. ანუ ეხა ჩვენ მივიღეთ პირველი გამოცდილება, არჩევნები რა იყო, როგორც პარტიამ ეხლა გავიგეთ. მათ შორის გუცფერი რო იყო თვითონ ჩვენი წევრების ჯგუფი რო ნახოთ, რომ 1000 კაცზე მეტი წევრი იყოს Facebook-ზე, ეხლა ხდება რაღაცა გირჩის როგორც პარტიად ფორმირება, იმიტომ რომ ახლა რაღაც მაინც მოძრაობასავით ვიყავით და უამრავი საკითხია, რომელზეც კამათი რაღაც ჩხუბი არის, არც ერთ პარტიაში გინდა ესეთი დუღილი არ ხდება, რაც ჩვენ თან ხდება. ეხლა ბევრი გამოწვევები გვაქვს, მაგრამ ნელ-ნელა ამ გამოწვევებს ამ ხალხთან ერთად თან მათ შორის საჯაროდ გავაკეთებთ ამას ყველაფერს. მე ნა გადავჭრით და კი 2020-ისთვის ჩვენ გაცილებით უფრო მომზადებულები ვიქნებით ვიდრე ვიყავით ახლა. მაგარებს და მე მოვისმინე არჩევნების მეორე დღეს პირადად პერსონალურად შენეული შეფასება და ნუ ახლა მე როგორც ვიცი ყველა პარტიასთან ნადირობს ქართული ოცნებას თავაზობენ ფულს რომ შენმა ელექტორატმა ჩვენ დაგვიჭიროს ხარი. ისე უჭით, რა ვიცი და შენ ძა დემოკრატიული და მე თუ გიტყავ ნაჩქარები, ჩემს ნაჩქარები ის გაუკეთე შეფუთვა აი ამ შენს განწყობას. აი შენის აზრით ის 36000 კაცი ვის მისცემს ხმას და რას ურჩევდით მათ? აი შენ სამორჩევა. ა ჩემ რაც და ჩემი დაკვირვებით რაც არის, რასაც უყურებ მათ შორის მათი დიდი ნაწილი არჩევნებზე არ წავა. ანდრად გულაცხოვებული არიან ორივე კანდიდატზე და დანარჩენი რაღაც ნაწილი გაიყოფა. რა პროცენტებით გაიყოფა არ ვიცი, მაგრამ რაღაც ნაწილი ერთ ხარეს წავა, რაღაც ნაწილი მეორე ხარეს წავა. კი, ამ ჩემი დაკვირვებით გიჩის ხარდამჭერებში ეგ განწყობა, მაგრამ დიდი ნაწილი უბრალოდ არჩევნებზე არ წავა. შეთვლილეს ორი ნაბიჯია?
მე მესის ამ არგუმენტები არის რატომაც ამას აკეთებენ და ამ არგუმენტებზე ჩემ არტოში საჯაროდ კონდა მსჯელობა და არგუმენტები არის ხო ძალიან რთულია ორივე იმდენად ისეთი კანდიდატია რომ ხო თქვენი იდეოლოგიის ხალხის მიუღებლები არიან კი თან კატეგორიად მიუღებლები არიან და ამიტომ მესმის ხო მაგიტომ მე ვთქვი რომ მე არავის არ მოუწოდებ რომ რაღაცა ეს ნაბიჯი გადადგას თქო ხო მაგრამ ნუ სამწუხარო რეალობა ეგ არის რაც მივიღეთ და აი არ ვიცი მორალურად ახლა მე სუბიექტური ვარ მე და ორი უბედურება ერთი დიდი მეორე ნაკლები აი ამ ლოგიკით ალბათ შენ უფრო მე პირადად ვფიქრობ რომ ძალაუფლების კონცენტრირებას ერთ ხელში ჯობია ძალაუფლება იყოს დანაწილებული ნებისმიერ შემთხვევაში ლოგიკით ესეც უნდა იყოს ჯამში თუ ცხოვრობთ და ფიქრობთ დემოკრატიას ვაშენებთ და მიხედავთ იმისა რომ დემოკრატიას ბევრი ხარვეზები აქვს დემოკრატია მუშაობს სწორედ ამ პრინციპით რომ იმ შემთხვევაში თქვი თუ ორი ძალიან ცუდია ჯობია ისინი ერთმანეთთან იყოს დაპირისპირებული და ერთმანეთის ბოდიში და ნაგავს ქეკავდნენ და რაღაც ერთმანეთის ჭამაში და ნაგვის ქეკვაში საბოლოო ჯამში რაღაცა სიკეთე იქნება რომელთაც საზოგადოება ისე კეთახვები ისე მეცინება ხოლმე ორივე რო პროგრესებს ეძახიან ერთ ეხა თან ხო ლუსტრაციის კანონის მიღება დაიწყეს რომ ვითომ ეხა გამოავლენენ რომ რაღაცა ვიღაცა და ისა ზურა არ ვიცი ეხლა მე გუცხელი ვარ ვის თავ კამათობდი ღმერთო აღარ მახსოვს ვიღაცა იზახტა ეს რაი კადრესო უკანალი მიუშვირეს უსულ არბიეს ბეთო გითხა ზაკაი რაღაცა გააკეთე რა აი ჩვენ რა ყოფილიყავით მიხვდებოდი ზუსტად ეგ რა აი მართა კაი რაღაცა მოხდა კიდო იქ უბრალოდ არავის არ მოუფიქრებია უბრალოდ ჩასვას და ჩამოსვას დიდი აზრია გასაგები მიშელოვანია რომ გააპროტესტო და დაფიქსირდე მაგრამ მან ძალიან მიშელოვანია ყურადღება მიიქცა და მათ შორის იქ იყო აი როგორც ეს კამერა არის მოშერილი ეს ეყავთ კამერა დაყენებული რუსებს ან მოდიან ჩაგეჭობენ ხობებს და მე როგორც გალიაში ვირთხას ესე გაკვირდებიან კამერა და დაგცინიან აბა ისი გამკეთებელი ხარ და კი გასაგები აქეთ პროტესტი მიშოვანია მათ შორის პუტინ ხულოს ყვირ მიშოვანია მაგრამ იქ ძალიან გასაგები იყო რომ ნერვები იმდენად ნერვებზე მომშალი იყო ისო გაკვირდებიან შოტლანდიელების ჯარვა რაც ინგლისის ჯარს გაუკეთა ის გაუკეთა მინიმუმ ეს მაინც გავაკეთოთ რომ რაღაცა უკანა დავა ჩემი იდეა იყო პირადად და ამ ყოველთი 20 ადამიანი 20 მეტი ადამიანი და კი დავანახეთ იმ კამერაში რომელთაც გიღებდნენ დიდი ალბათობით რომ რაღაცა რუსული არქი იყო იმიტომ რომ კარგი კამერა იყო და კარგად ჩაცმული ხალხი იყო არ გაგონა ადგილობრივებს ხო მაგალ ალბათობით მიუტანდნენ პუტინსაც აჩვენებდნენ რომ აი რაღაცა ეგეთი რაღაცა მოხდა. კარგი ბასალა გაეგზავნებოდათ რუსებს მოსკოვში. კი, რატომაცა მე მომეწონა მართლა. თუ გუცხელად გუცხელი არის პროტესტი, მგონია რომ ეგეთ რაღაცებზე წასვლა საერთოდ არანაირი პრობლემა არ უნდა იყოს რა. აჰა. და ის არის რა. ხო, რა ვიცი ახლა ის უკვე იმის კრეატიულობის ისა, ყველაზე ეფექტური მართლა ეს იყო და ვიციც ჩადის ხოლმე. არის ეს რაღაცა ის იმითი ქაღალდის ისერი რა საჰაერო ბურთე. წააწერე ზედ რაღაცა ისეთი აი ქართული და სადა არა მან მართლა მნიშვნელოვანია რომ რაღაცა არა აუცილებელი ყველამ ხა იგივე აკეთოს რაც ჩვენ გავაკეთეთ შემა იგიც აკეთოთ მაგრამ არ არის აუცილებელი მაგრამ რაღაცა კრეატიული არის მოსაფიქრებელი რომ იქ რო ჩადიხარ პროტესტი იყოს რაღაცა ისეთ რაღაცა განსაკუთრებული ჩანს რუსმა ჯარის გასება იგზონ უხერხო არა ხო მე მგონო მნიშვნელოვანია რომ ყოველ ჯერზე რაღაცა ისეთი კრეატიული მოიფიქროთ რომ მივიქციოთ საერთაშორისო მედიის ყურადღება რომ უნდა ჩანდეს რომ რუსები სადღაც რაღაცას აფუჭებენ და ეს უნდა გახმაურდეს ანუ რა ვიცი BBC უნდა ანახოს CNN უნდა ანახოს რომ რუსებმა კიდე სადღაც რაღაცა გააფუჭა რა სწორი ხა. ხა შემთხვევაში ჩადიან ეს ასტოხიანი პოლიტიკოსები, დადგებიან, რაღაცა დაბადა ილაპარაკებენ, კამერებში გამოჩნდებიან, ჩამოდიან თბილისში და ჩაიწერენ, რა ქვია, ეს გალაჭკა როგორ არის ქართულად, ვითომ საქმე გააკეთეს და. ხო, მე მგონი რომ მართლა მოსაფიქრებელია და მაგაზე არ არის აუცილებელი მაინც და მაინც, რა ვიცი, მთავრობა ფიქრობდეს, ჩეულებრივი რიგით ადამიანებსაც შეუძლიათ რაღაცა კრეატიული მოიფიქრონ, რომ იქ არის ზა პროტესტი და მართა გიქეფა იმას, რაც გააკეთეთ, მართა აღისები იყვნენ რუსები მაგაზე, რა შოტლანდელებმა გაუკეთესი ვირთხა ინგლისელებს, იგივე გაუკეთე და შენ მოიგე ის ომი მოუგე ივანე რუსებს. მიხარი ხარ ჩემო ზურა, მართა გეუნები, ახლა აი ბევრი სკეპტიკურად უყურებდა. აი დაუშვათ აი ამ გირჩის იმას რა ქვია, რესურს და რესურს აღმოგაჩნდა საკმად. ახლა პრინციპი თქვენ უფლო პარტია ხარ და მე როგორც ვიცი, რა ვიცი, 25 თეთრი დავირდა ერთი ხმა ყველაზე იაკი ყველა პარტიაში შორის. ხო და არა ეს კარგი განაცხადია ეს, აი დამიჭერე იბარტყებს რამდენი მეჯერ მოემატება და მე მინდა რომ წარმატებული ვარ. მაგას დაწუნებული ვარ. ეს იდეები ხო არსად არ გაქრება, ეს იდეები მათ შორის ამ ახალგაზრდების თავებში უკვე არის და ამაზე მსჯელობენ, კამათობენ. ხო რა თქმა უნდა, მაგრამ თავისუფალი გავაკეთე ეს იდეების ბზოლა, ეს იდეები ასად აღარ გაქრება, იმიტომ რომ ახალგაზრდების თავებში უკვე არის. ჩემი თავი მიღწევა სინამდვილეში ეგ არის. საბოლოო ჯამში თავი მიღწევა. სპათაშორის ჩემი ტელევიზიიდან თორავსდები 25%-ა შენ მოგცა ხმა და ჩემი დათო არის მეგობარია და მისი შვილი შენ დაიხსენენ და შენმა პარტიამ და შენმა ესეთად ეპისკოპოსმაც ცნობა მისცა რომ რელიგიო ისე არის. აი ეს უთვირობა, ნუ არის საერთოდ ეს ხერხი სუპერმდე შეცდომებს უშვებ და მე ვთვლი რომ პოზიტიურია ის რომ გიჩი სერიოზულ ზალად დაფიქსირდა და მახარებს რომ ჩემს თუ არის ხარ ჩემო ზურა. დიდი მადლობა.
იყო. ხო და აი საგანგებო და აუცილებლად მოგიწვევ როგორც კი არჩევნები დასრულდება, აი ბევრია სალაპარაკო, იცი შენი მოდელის უფრო ყველაზე იდეოლოგიზირებული პარტია აღმოჩნდა, შენი პარტია, შენი მოძრაობა, რა ვიცი, რაც გინდა და არ ვიცი. და კირჩის დამკვიდრდა უკვე როგორც ესეთი და ყველაზე მოკლე აბრევიატურა შექონდა. კი, მე მართლა გუცფელად ჯერა რომ ერთადერთი პროგნოზირებადი პარტია ვარ, ანუ ყველამ გაიგო რა გვინდა. და ნებისმიერ საკითხთან მიმართებაში თუ ვინმე პოლიტიკას თვალყურს ადენებს, ალბათ 80% შეუძლია თქვას, რომ აი ამ საკითხთან მიმართებაში გიჟდება ესეთი პოზიცია. კი, კი, და გასაგებია რომ რაღაცა პრინციპებია. აი მე მაგალითად უკვე ვთვლი ამათოე მოვლენაზე გიჟის პოზიცია რა იქნება. ეს როგორ გითხრა, ეს თანმიმდევრული უნდა იყოს პარტია. ჩვენ გვაქვს ეგ მარტო. ან ნებისმიერ სხვა პარტიაზე კაცმარი გასაგებია. მაგის მამი და სურაბეს კარგია და מחარებს რომ ჩემს თუ მარიხა და ალბათ მოგვიწევს, იცი, დაღვინებულად ვისაუბრო და თუ გადავჭიდა ამ იდიოტობას, რაც დღესაა, ორხივი ლაშქობა ერთად. არა, მე ვფიქრობ, რომ გადავჭები და მარტო გავაანალიზოთ უნდა იდეოლოგიის გარეშე. ყველა პარტიას გაუჭირდება და შენ მაგხრე წინა ხარ, ძალიან წინა ხარ. თავისუფლების იდეა ანგრევს, რა ვიცი, ყველა კოშკსა, ყველა ციხეს იმაგრეს და დადგება დრო რომ ანგარიშ გასაწევზე გასაწევი იქნება სწორედ შენეული აღქმა რეალობისა. მიხარია რა, ჩემს თუ მარიხარ, ჯამრთელობას გისურვებ პირველ რიგში და რუსები ხო დააფრთხე და ხო დაიშოკებოდნენ. არ დაფრთხებოდნენ, მაგრამ როგორც მინიმუმ გაიგებდნენ რომ სულაპ გადაუარეთ, მაგე დამარხეთ რუსები თქვენ. სერიოზულად უკვე მოგებულია. მაგრამ ვიღაცებს რა უტანდნენ იმ ფოტოს რომ ანახებდნენ სადღაც ზემოთ უკვე საინტერესოა. გაბაზდებოდნენ, აბა. მადლობა ჩემო ზურაბ, რომ გესტუმრე, დიდი მადლობა ხალხო, რომ გისმენით, დამერწმუნეთ დანის სამეფოში რაღაცა ისე ცუდად მიდის, რომ რა ვიცი. დაველოდოთ მოვლენებს. დიდი მადლობა, ხვალამდე გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ.